მოგესალმებით, ეს გურიის მომბის ვებგვერდის გადაცემა. მთავარი თემა მე ჟურნალისტი თეა იოსელიანი ვარ. კრემლის დირექტივა, ძალაჩეკოწიწებული კოალიციის დაშლის დასაწყისი, არასახელმწიფოებრივი მიდგომა, შეტევა ევროატლანტიკურ არჩევანზე თუ ქვეყნის კულუარული მართვის არასასურველი შედეგი. როგორ შეაფასებენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს ადგილზე უკმაყოფილი თავისუფალი დემოკრატი და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი? დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი მიხეილ გოგოტიშვილი, ბატონი დიმიტრი კვერღელიძე. ბატონ დიმიტრი, აუცილებლად მინდა თქვენგან დავიწყო, იმიტომ რომ ქალბატონი გადაცემაში დღეს სტუმრად უნდა ყოლოდა, ქალბატონი ირინე კოპალეიშვილიც, რომელიც ახლა უკვე თავისუფალი დემოკრატების ადგილობრივი ორგანიზაციის ხელმძღვანელი გახდა. მაგრამ როცა გაიგო, რომ თქვენც იქნებოდით ჩემი გადაცემის სტუმარი, ქალბატონი ირინე ფაქტორად შენობიდან გაბრუნდა უკან. როგორ ფიქრობ და დავამატებ იმასაც, რომ არც თქვენ არ იყავით მაინც და მაინც მოხიბლული იმ ინფორმაციით, რომ ქალბატონ ირინასთან მოგიწევდა დაჯდომა გადაცემაში. რა ხდება? Ну, ახლა შეიძლება კაპიტულში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ახლა ის უფრო მაინც ქალბატონ ირინას უნდა გითხოთ, თუ რატომ არის სულ. ჩვენ ძალიან მცდელობა გქონდა, რომ პასუხი მიგვიღოთ, მაგრამ მოსული იყო მე სრული მოსა მქონდა, რომ მართლაც დღეს ახლა მე ჩემს სოფლთან ანგლეთ დებატებში ჩაჯდომა ცოტა ნაჩქარევიც მიმაჩნია და ცოტა მორალურად არასწორია, მაგრამ რადგან ეს იყო საზოგადოების ფართო ინტერესი, რადგან თქვენ დაინტერესდით ამით, მე ამიტომაც გავაცხადეთ დახმარება. თუ ადამიანებს არ კითხები, მე რადგან პოლიტიკაში ვარ, თქოს უნდა უპასუხოს, რომ ეს დანარჩენად შეხება კავდოინას საბზანებას, ეს მას უნდა კითხოთ. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. ბატონ მიხეილ, მოდი პირველ რიგში მინდა ბატონ დიმიტრის და მე მქონდა იმის შესაძლებლობა, რომ ზოგადად მაინც შეეფასებინა, მაინც ჯერ კიდევ არ იყო თავისუფალი დემოკრატები კოალიციიდან წასული, აი სიტუაცია თუ რა შეიძლება და როგორ შეიძლება და განვითარებულიყო. მაგრამ აი ხა როცა უკვე ფაქტი არის იმის, რომ თავისუფალმა დემოკრატებმა დატოვეს კოალიცია, მინდა თქვენ შეაფასოთ ნაციონალურმა მოძრაობამ. ძალიან ბევრი საუბარი მიდის იმაზე, რომ ნაციონალურ მოძრაობას ესეც არ უნდა უხაროდეს ირაკლი ალასანიას ოპოზიციაში გადასვლა, იმიტომ რომ მან შეიძლება შეექმნას საფრთხე, რომ აღარ იყოს მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. რა თქმა უნდა, ქვეყანაში ძალიან საინტერესო ვითარდება მოვლენები, ამაზე ჩვენ არაერთჯერ ვისაუბრია და ესეც კოალიციის რღვევა ჩვენ ხშირად ვისაუბრია, რომ მოსალოდნელი იყო და კლავაც გაგრძელდება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ არ შეიძლება ხელოვნურად იყოს შექმნილი კოალიცია, სადაც არის სხვადასხვა ორიენტაციის მქონე პარტიები და პარტიების წარმომადგენლები. ანუ პროდასალური და პრორუსული ძალები ერთად ვერ იქნებიან. ხო, იმიტომ რომ თქვენ ოდესაც ფაქტიუსისთვის ჩვენ ჩაგწერეთ და გვაინტერესებდა თქვენი შეფასება, თქვენ პირდაპირ თქვით, რომ ეს იყო კრემლის დირექტივა, რაც მოხდა ქვეყანაში. რა თქმა უნდა, კრემლის დირექტივები საკმაოდ წარმატებით ხორციელდება ბოლო ორი წელი უკვე ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ. ამას უწყობს ხელს კოალიცია, კოალიციის ლიდერი, ყოფილი პრემიერი, დღევანდელი პრემიერი და კოალიციაში შემავალი პარტიები, რაც ძალიან კარგად ასრულებენ იმ დავალებებს, რომ ქვეყანა მოწყდეს ევროატლანტიკურ ალიანსს, ევროპულ პროდასალურ გზას და ჩარჩეს რუსულ ჭაობში, რაც არის ჩვენ კონცენსუსთვის დამოუკიდებელი. კარგი, თუმცა მე ბატონ დიმიტრის როდესაც ვკითხე, რომ ქვეყანაში ის ხედავდა თუ არა დღეს რეალურად საშიშროებას იმის, რომ ქვეყანა შეიძლება საგარეო ვექტორი შეიცვალოს, თქვენ მე მიპასუხეთ, რომ ამის საშიშროებას მე ვერ ვხედავ და უფრო მეტიც, თქვენ თავისუფალი დემოკრატების კოალიციიდან წასვლა შეაფასეთ როგორც არასახელმწიფოებრივი მიდგომა. დიახ, მეც კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, რომ დღეს ამ თუცას არანაირი საშიშროება ვექტორის სრულებასთან დაკავშირებთან არსებობს, იმიტომ რომ პირველად მე ახლა შემიძლია თქვენთან დავაფიქსირო, რომ არასოდეს არ დაგჩები იმ გუნდის გვერდი, რომელიც შეიცვლის ვექტორს, ჩვენ მიმართულება არის, ჩვენ 2012-ის პირობებს ადამიანის მიმართ დანაპირები, რომ ჩვენ შევიდოდით ევროგაერთიანებაში, ჩვენ შევიდოდით ნატოში და ჩვენი ვექტორი იქნება ცივილიზებული ევროპისაკენ. თუმცა რატო გაჩნდა ბატონო დიმიტრი, აი ეს მოსაზრება რატო არის დღეს არამარტო საზოგადოებაში, არამედ პოლიტიკური პარტიებიშიც არის ამაზე საუბარი, რომ ეს სწორედ ამის საფრთხეს შეიცავდა ეს ყველაფერი? პოლიტიკური პარტიები და აქ უბრალოდ პროკურატურა ასრულებდა საკითხს. ჩვენ ვაშენებთ დემოკრატიულ ქვეყანას, ამ დემოკრატიულ ადამიანს, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს აქვს სრული თავისუფლება თავისუფლად გამოხატონ თავისი მოსაზრება, მაგრამ რეალობა არის ერთი. დღეს ჩვენი ხელისუფლება, მართველი კოალიცია არანაირად არ შეუცვლია მიმართლებას, იმიტომ რომ ეს ადამიანები ჩვენ ქართველებმა თქვით ძალიან ხმამაღლა, რომ ჩვენ გვაქვს აგებული გეზი ევროპისაკენ. მე იმ პარტიაზე გეკითხები და იმ პარტიის ხელმძღვანელზე, რომ მე პარტიასაც თქვენ წარმოადგენდით და ამიტომაც გაიყო ჩვენი გზები. მე ვთვლი, რომ ეს განცხადება იყო ძალიან ნაადრევი და რეალობასთან
შეუსაბამო. Და ამიტომაც უკვე ეს არის ძირითადი განსხვავება პოზიციების. Чем სადა პარტიაში, ამიტომ თქვენ მოგეხსენებათ რომ საერთოდ პარტიაში ყოფნა ნიშნავს თანამოაზრეობას და ადამიანების ერთად ყოფნას. Მაგრამ აქმე ვერანაირ შეშობას მიხედავთ რომ დღეს კოალიცია ქართული ოცნება მედიოდა სხვა ძით და სხვა მიმართულებით. Კარგი, მე მინდა ბატონო მიხეილ თქვენ შეაფასოთ უბრალოდ აი ბატონ დიმიტრის გადაწყვეტილება და ყველა იმ ადამიანის რომელმაც დატოვეს თავისუფალი დემოკრატები მას შემდეგ როცა პარტიამ დატოვა კოალიცია და შეუერთდნენ ქართულ ოცნებას. აი რა შეფასებას მისცემ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ამ ყველაფერს. რა თქმა უნდა, თია მე მოკლე ექსკურსი მინდა გავაკეთო ვინაიდან თავრობა დატოვა იმ მინისტრებმა, რომლებიც იყვნენ ძირითადად ევროატლანტიკურ ალიანსზე ორიენტირებული, ვიცით ჩვენ ირაკლი ალასანიას პოზიცია, ვიცით მაია ფანჩიკის პოზიცია, ვიცით პეტრიაშვილის პოზიცია, რომელმაც განაცხადა, რომ ქვეყანაში დამთავრდა დემოკრატია და იწყება დიქტატურა. სამწუხაროდ ეს არის ზუსტად იმ ვექტორის რყევა, რომელიც არის მიმართული ევროპისაკენ. ეს არის ძალიან ცუდი. მიუხედავად ამისა, როდესაც გამოვიდა კოალიცია ქართული ოცნებიდან და თავისუფალი დემოკრატები, ადგილობრივი ორგანიზაციის ზოგიერთმა წევრმა დატოვა თავისუფალი დემოკრატები და დაპორტირდნენ ქართულ ოცნებაში. ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, ავტონომი არაერთჯერ მითქვია, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც უნდათ მხოლოდ გამარჯვებულის პოზიციისკენ ყოფნა. ეგ არის და ეს. ახლა ამაზე წესით გიპასუხოთ უნდა ბატონო დიმიტრი, იმიტომ რომ გვიზის ადამიანის სტუდიაში, რომლის გადაწყვეტილება სწორედ ისეთი იყო, რასაც ახლა თქვენის აკადემიაში ბატონო დიმიტრი. კიდევ ერთი მინდა რა, სოციალურ ქსელებში თქვენი ოპონენტებისგან იყო მსგავსი შეფასებები, რომ აი ბატონმა დიმიტრი მიიღო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მას გაუჭირდებოდა თბილისის კამის დატოვება, პირდაპირ ოგითრო და პირდაპირ ციტირება მოვახდინო აი ამ შეფასებებს. მე ვფიქრობ რომ ბატონო მიხელი მე ძალიან კარგად მიცნობს და იცის რომ მე არამც და არამც შემთთვის ეს სკამი არაფერს არ ნიშნავს, ეს არის უბრალოდ შემთთვის იარაღი რომ ის დანაპირები შევასრულო რომელიც ვიცი მე ხალხს წინას არჩენოთ, ეს ჯერ კიდევ 2012 წელი ოქტომბერს შენ საპრეზიდენტო არჩევნებში შემდეგი მოქმედების არჩევნებში, ასე რომ ეს სკამი მჭდება იმისთვის რომ საკრებულო თვისობრივად გაფხადო ახალი და საკრებულო იყოს ის ფუნქციები შემოსრულებელი რომელმაც ჩვენ დანაპირები მეცით ხალხს, ეს ეცე. ხა შეიძლება დაბორტება და ბატონ დიმიტრი, დრო არ დაგეტოვებინა თავისუფალი ერთი წუთი, დრო არ დაგეტოვებინა თავისუფალი დემოკრატები და დარჩენილიყავით პარტიაში. თქვენ როგორ ფიქრობთ? თქვენს თანამდებობა საფრთხე შეიძლება? არანაირი საფრთხე არ შეიძლება. და მაშინ რატო საუბრობთ იმაზე რომ თქვენ ეს გადაწყვეტილება იმიტომ მიიღეთ რომ ხალხის სამსახურში ყოფილიყავთ? თქვენ ხო ისედაც ხალხის სამსახურში დარჩენილი მე რომ არ დამეტოვებია თავისუფალი დემოკრატები, მე დამეტოვებია უმრავლესობა, უნდა გასულიყო ოპოზიციაში. მე ამ ეტაპზე ოპოზიციაში გადასვლა მიმაჩნია პასუხისმგებლობიდან გაქცევას. ამიტომ არანაირად მე მას ვერ დაუშვებდი, ჩემი მეც თანამონაწილეობდი დანაპირების, რომელიც კოალიციამ ერთად მივეცი საზოგადოებას. მე ეს რამე უნდა გითხრათ ყველას. ქართველ ამომრჩევლებს ცალცაგე პარტიების ხმა არ მიუციათ. პარტიმა მისცემს კოალიცია ქართულ ოცნებას. ამიტომ პასუხისმგებლობას იზიარებ კოალიციურად. და მე არცა დაპორტირება არჭირდება, მე ვარ უნდა კოალიციური მოთამაშე ვიყავით ყოველთვის. კოალიციის მოთამაშე, ამიტომ მე ვთქვი, მე არ ვტოვებ კოალიციას, ეს მნიშვნელობა არ აქვს. იმის თუ გონია მანდ ამაც რომ ოცნების პარტიის წევრი გახდები, მაგრამ მეორე თემა არის შეერთებული. თქვენ თქვით ეს აღიარეთ, მე გახდებოდი თქვენ. მე შევი კოალიციის ერთგული და მე არ ვტოვებ უმრავლესობას. თუმცა თუ მე ვთქვი, თქვი მზადყოფნა რომ შეუერთდე ოცნებას, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ დღეს ოცნება მიდის სწორი გზით. თუ დავინახო პირველი, ვერანორ დამასწრებს, როგორც ვერანორ დამასწრებს თავისუფალ დემოკრატებიდან დატოვება პირველი იყავ ერთ-ერთი რომელსაც დატოვა თავისუფალ დემოკრატები თუ დავინახო კოალიცია ოდნავასაც შეიცვლის იმ დანაპირებს და იმ დანაპირს ასრულებას მიმართულება შეუცვლის პირველი დატოვა კოალიცია. ანუ ბატონო დიმიტრი, თქვენ ახლა მიანიშნებთ იმას რომ მის პარტია რომლის ხელმძღვანელიც თქვენ იყავით ადგილზე მოიქცა უპასუხისმგებლოდ. მაშინ როდესაც აი ეს ადამიანები თქვენ აი იმ ადამიანებს დებენ ხა ბრალს იმაში რომ უპასუხისმგებლოდ იქცევიან ქვეყნის საგარეო პოლიტიკასთან მიმართებაში. თავისუფალმა დემოკრატების ლიდერმა ნაჩქარევი გადაწყვეტილება მიიღო, შეფასებები გააკეთა არადეკვატური და არასწორი, იმიტომ რომ ის საფრთხე, რომ შევიდა პროკურატურა თავდაცვის სამინისტროში, ეს არანაირად არ არის მანიშნებელი, იქ რომ ვექტორი შეიცვალა ქვეყნის. პოლიტიზირება, როცა პროკურატურა შედის ნებისმიერ უწყებაში, ამის პოლიტიზირება მე მიმაჩნია არასწორად. სამი მინისტრი ახლა უკვე ყოფილი მინისტრები, რომლებსაც ძირითადად და ეს საგარეო ურთიერთობებთან ყველაზე მეტად ჰქონდა შეხება, ეს სამივე ადამიანი აცხადებს, რომ რეალურად ქვეყანა დღეს ამ საშიშროების წინაშე დგას. ზუსტად მე წეღან თქვი თქვენთან შეთქვი, თქვი გუშინდელ გურიანიუს ეთერში, როცა მე ახლაც ვიძახი, რომ
Ираклина Расанин და ის გუნდი რომ ცენტრს მეძოდი არის ჩემი უახლოესი მეგობრები ოღონდ ეს არის პიროვნული ურთიერთობა მაგრამ თუ არჩევანი იქნება სახელმწიფოსა და მეგობრობას შორის ეს პულს არჩევანს გაკეთებს სასაგებლო აი ამ ადამიანებმა ზუსტად ვინც გადადგნენ თანამდებობები და გააკეთეს არჩევანი არასახელმწიფო სასაგებლო პიროვნული სასაგებლო ეს პიროვნული და მიიღეს და არასახელმწიფოებრივი და ერთი კითხვა კიდე მაქვს თქვენთან, ანუ თქვენ რას ფიქრობთ, ანუ როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანები იყენებენ აი იმ სიტუაციას, როცა დანაშაული უნდა დაიფაროს იმით, რომ ქვეყანას აიატებენ ასე სახის. არა, მაგას ახსენებ, დანაშაული უნდა დაიფაროს მაგას იყენებენ, მე ვიძახი ერთ რამეს, რომ ამ ადამიანებმა არჩევანი პიროვნებასა და სახელმწიფოებრივ მდგომარეობას შორის, სამწუხაროდ, ჩემთან სამწუხაროდ გააკეთეს პიროვნება შორის და მეტიც, ჩვენ როცა ვიძახით, რომ პროკურატურამ არ უნდა გააკეთოს ეწოლა ხომ პოლიტიკას ასევე არც პოლიტიკამ არ უნდა გაკეთოს შეწოლა პროკურატურაზე. ჩვენ როდეს მოგვიცეს საშუალება ობიექტურად გამოიძიოს ეს საქმე. ანუ თქვენ ამ დანაშაულს ის იყო შეწოლა პროკურატურაზე. მე ვისურვებდი შინაგან ადამიანებს ვისურვებდი, რომ ეს ადამიანები გამარტივდეს. მაგრამ ნახეთ რა მოხდება, თუ ეს ადამიანები გამტყუნდება, მაშინ რა გამოდის? გამოდის უნდა ჩხერებული გაზოტლება ხო გამოდის? ამიტომ არასწორი იყო სამართლის გაზოტლებას კარგი, ამ გაზრდებს მიღება. კარგი, კი ბატონო, აი ბატონო მიხეილ, მინდა აუცილებლად შევეხო 15 ნოემბრის დაგეგმილი. შეიძლება სანამ გადავიდოდეთ ამ სტეგა რამოდენიმე ეს ჩემი მოსაზრება რომ გავაკეთოთ ბატონო დიმიტრის შემდეგ. კი ბატონო, და ამის შემდეგ ან მოხდეთ მე არ ვიდა. გადავდივართო არავე, გასაკუთრებით ჩვენი მაყურებელი, უბრალოდ გამიდა გავაკეთო. მე მინდა თქვა ხმამაღლა რა დიმიტრი გაქა და პიროვნულობაზე არ ასაუბარი და არ ეწინება. დიმიტრი რო დარჩენილიყო თავისუფალ დემოკრატებში, აუცილებლად დადგებოდა მისი თანამდებობრივი პასუხისმგებლობის საკითხი. მე ამაში დარწმუნებული ვარ. მე არ ვამბობ იმას, რომ ბატონი დიმიტრი თანამდებობას ებღაუჭება. პირიქით, რომ დიმიტრი იყო ოპოზიციაში, საკრებულოში ვარდოდა და ყოველთვის აკეთებდა თავის საკითხს და დარწმუნებულად ყველას გააკეთებს. ოღონდ მე აქ მინდა ყურადღება გავამახვილო იმ თემაზე, რომ ქართულ ოცნებაში არის ზუსტად დიქტატორული მართველობა, რომ თუ გვინდა რომ ვინმე თანამდებობაზე იყოს, ის უნდა იყოს მანდამენტის ქართული ოცნების წევრი, მანდამენტის ქართული ოცნების ხარდაჭერით მე არჩევნების პერიოდშიც ვამბობდი, აი და თუ გინდა შეიძლება გაიხსენოთ, რომ დამოუკიდებელი კანდიდატები დაუყენეს იმ პარტიების წარმომადგენლებს სოფლებში მაჟორიტარებად, როგორც იყო ალასანიას პარტია, რესპუბლიკური პარტია და სხვა კოალიციაში შემავალი პარტიის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები, რომ ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნება გაძლიერებული ჩვენ საკრებულოში. ზუსტად აქ მიდის ეს ტენდენცია, რომ ჩვენი საკრებულო მე არაერთჯერ მითხოვს, რომ არ მინდა იყოს ჯიპის საკრებულო და ვიღაცისგან მართული საკრებულო. საკრებულო უნდა იყოს საკრებულოს სახით, მას უნდა გქონდეს თავის გადაწყვეტილების, მიღების, დაწყების და ყველანაირი სიტუაციიდან გამომდინარე საკრებულო უნდა იყოს მის სიმაღლეზე, რაც მიანიჭა მოსახლეობამ. ანუ წარმომადგენლობითი ორგანოა და წარმომადგენლობითი ფუნქციები მას უნდა შეინარჩუნოს. აღმასრულებელთან მიმართებაშიც, საკანონმდებლოსთან მიმართებაშიც, თავრობასაც და ყველანაირად. ეგაა თავარი, რომ აუცილებელია საკრებულოში. თუმცა ბატონო მიხეილ, საუბარი იმაზეც იყო და თუ არ ვწდები, ამაზე ეთანხმება რამდენიმე ადამიანი ნაციონალური მოძრაობიდანც, რომ დღეს გაძლიერდება ქვეყანაში ზეწოლა იმ ადამიანებზე, ვინც ჯერ კიდევ ინარჩუნებენ თავისუფალ დემოკრატებში, ანუ თავის პარტიის ლიდერის მოსაზრებებს და თქვენ ფიქრობთ, რომ აი ოზურგეთშიც მაგალითად ბატონ დიმიტრი, თქვენ მზადეთ, რომ უმრავლესობა დატოვებს აუცილებლად ჩემთან ერთად პარტიას. შემდეგ მოხდა ისე, რომ დღის განმავლობაში მედია საშუალებები შევეცათ სამჯერ გადავამოწმეთ. იყო შემთხვევები, როდესაც გვეთანხმებოდნენ, რომ კი ტოვებდნენ ისინი პარტიას, შემდეგ ისე იმაზრზე იდგნენ, რომ ისინი არ დატოვებდნენ პარტიას და შეიძლება თუ არა გაჩნდეს რეალური ეჭვი იმისა, რომ ამ ადამიანების იყო ზეწოლა, ერთგვარი ზეწოლა, რომ მიიღოთ ის შედეგი, რა შედეგი შეიძლება დაგაჩნდეს კოალიციაში. მიუხედავად ჩვენი პატივის ამისა, პიროვნულად ბატონი მიხეილის მიმართოთ და საცილო ხომ არ არის, უცებ ბატონი მიხეილი ამ შემთხვევაში თან წარმოადგენს ნაციონალურ მოძრაობას, ის საუბრობს ჯიბის საკრებულოზე, ეს ცოტა უხერხულია მისი არანაირად. ხა ჯიბის საკრებულო და საკრებულოს ფუნქციები ნაციონალურ მოძრაობამ დააკარგია მის დროს. არანაირად. ახლა რაც შეხა მეორე საკითხი. ვერ დაგეთანხმები? მეორე საკითხი. არანაირად. ბატონი ვახტანგი ზენაიშვილთან ვიყავი გუშინ დებატებში მაგალითად და ეს ადამიანი აგრძელებს შეულებრივად გამგებლის პირველი მოადგილეა, არის აბსოლუტურად დანიშნულ თანამდებობაზე, ამიტომ არანაირად ეწოდა. არ იქნება და მეც არ დაუშვებ. იქნება და დაგზრდება. მე დაგზრდეს. ისე ბატონო დიმიტრი. იქნება რა შეიძლება? თქვენ ბატონ ვახტანგი ახსენეთ და ბატონ ვახტანგს როცა ვკითხე ჩვენ რომ ის რა გადაწყვეტილებას მიიღებ და მან გვიპასუხა რომ ის მას თუ არ გაუშვებდა დარჩებოდა თანამდებობაზე. თუმცა თქვა რომ ზაზაურუშაძეზე არ ანაკლებ დიდი წვლილი მიუძღვის მას იმაში რომ მოვიდა ეს ადამიანები ხელისუფლებაში. კოალიცია და უშუალო და ზაზაურუშაძე რომ გახდა გამგებელი. ამაზე ვსაუბრობ. და კარგი კომენტარი იყო,
თავისუფალ დემოკრატებთან. ანუ ეს იმას რა ნიშნავს, რომ ამ ადამიანს უბრალოდ შეიძლება რა ვიცი, თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ არ მიგიწუხოთ ლომისული და უბრალოდ ეს იყო. არა, აი ძალიან კარგად, ძალიან კარგი ჩათვლა გაკეთეთ პრობლემთია პირიქით. მე ამიტომ უწუნებ თავისუფალ დემოკრატებს სამგაზრდელებს, რომ მართლაც თავისუფალ დემოკრატებს აქვს ლომისცილი ქართული უცნობის გამარჯვებაში. ჩვენ ვიყავთ კოალიციის შემადგენელი ნაწილი და ამიტომ პირიქით. ამიტომაც მიმაჩნია თუ მიმაჩნია ახლაც არასწორად კოალიციის დატოვება. ასე რომ ბატონი ვახტანგი აღარ გააგრძელებს თან ხალხისთვის დაპირებების შესრულებას, ის რაც დაპირდა, რახან დარჩა თანამდებობაზე თუ არა, არა, და შეიძლება ცოტა მასაც თემას უნდა გავაკეთებთ. არა, თქვენ შედარებას, თქვენ ეს მოტივი და ბატონი ვახტანგი სვანაირად ძებნა. რაღაც ბრძანეთ რომ არანაირი ზეწოლა არ განხორციელდება. განხორციელდება, იმიტომ რომ ბატონი რაღაც ამის თქმის საფუძვლად და საშუალებას მაძლევს ხალბატონთია ის რომ ეს ჩვენ ნაციონალური მოძრაობა ჩვენ თავზე ვიწუნეთ ამ ორი წელს განმავლობაში და დღესაც ვგებულოთ იმ შედეგებს რომ ნაციონალური მოძრაობაში მინც დარჩა რა პრესის ჭალებში შეიძლება ეთქვა და რაზე წოლების ქვეშ მიმდინარეობს. ასევე მინდა მეთქვა, წეგან დაისვა კითხვა და მე ვეღარ გავეცი ამას პასუხი რომ ალასანიას პარტიას გადასვლა ოპოზიციას შეიძლება ნაციონალურ მოძრაობას უკნიდეს რაღაც საფრთხეს. არანაირად ნაციონალური მოძრაობა არის და რჩება ქვეყნის თავარი ოპოზიციური ძალა. ჩვენთვის გაცილებით კომფორტულ სიტუაციაში იქნებოდი თუ ბატონი დიმიტრის მეთაურობით ის ფრაქცია რომელიც წარმოადგენდა თავისუფალ დემოკრატებს დარჩებოდა და ოპოზიციური ფლანგიდან შეიძლება გაერთიანებაზე დემაზე არასა ვარ პლანკი და შეუტევდით ჩვენ იმ არსებულ დღეს არსებულ სიტუაციას რომ საკრებულო არ გადაექცეს ჯიბის საკრებულოდ მე ამას ვამახვილებ ყურადღებას ამის არის ჩვენ დღეს ამის საფრთხე რეალურად დღეს საკრებულო აი რაზე გამოდით ამბობთ ამას რომ შეიძლება საკრებულო ისე არ ვიცი ბატონ დიმიტრის როლო და ვერდუბე დავეთანხმები ნაციონალური მოძრაობის დროს იყო საკრებულო რომელიც მუშაობდა ჩვეულებრივად ხალხის საკეთილდღეოდ ძალიან ბევრი კარგი საქმე გააკეთა ხდებოდა შეთანხმება ყველა რგოლს შორის და შემდეგ გამოდიოდა საკრებულოზე საკეთილი დამუშავებული და მიდიოდა საკრებულო როგორც წესი იყო დღეს სამწუხაროდ ჩვენ მივიღეთ იმისი ფაქტები რომ დაწყებული საკითხი რომელიც იყო მაგალითად იგივე ხელფასების მატება შვაგზაზე კი არა მიყვანილი ბოლოში იქნა ამოღებული საერთოდ დღის წესრიგიდან აი ხარჯების საკითხი რაც შეეხება ბიუროს წევრებისთვის ხარჯების მიცემას მე გავაპროტესტე ეს საკითხი და მოვითხოვე კიდევაც საკრებულოს ხდომაზე რომ ის 30000 ლარი რომელიც ქართულმა ოცნებამ გამოვიდა და ბრძანა რომ ქართული ოცნება იწყებს თავისი დანაპირების შესრულებას და ვიხსნით ჩვენ ხარჯებს გადაგვაქვს ეს თანხები სოციალურ პაკეტში, ეს თანხები არ არის ასაკული სოციალურ პაკეტში. ბატონო დიმიტრი ბრძანა რომ დეკემბერში იქნებაო. კი ბატონო დაველოდებით ამ დეკემბერსაც. თუ არ იქნება ჩვენ სხვა მხრივ გავაპროტესტებთ და აი ეს არის ზუსტად ის რომ საკრებულოს ის გაკეთებაც უნდა, ამის საშუალებას არ აძლევს შესაბამისი ზემდგომი ორგანოები. კარგი, დარვით, სანამ ადას უპასუხებდი ბატონ მიხელა, უცებად მინდა კითხოთ 15 ნოემბრის აქციასთან დაკავშირებით. აი, ნაციონალური მოძრაობა გეგმავს, რომ ეს აქცია უშუალოდ მიმართული იყოს იმაზე, რომ გააპროტესტოთ, აი ეს რაღაც რუსული. ეს არის ხალბატონია, ეს არის არა პოლიტიკური აქცია, ეს არის არა ანექსიას ასეთი მოწოდება პირდაპირ. პოლიტიკური ყველა, რა თქმა უნდა, არა პოლიტიკური დაარჩა. პოლიტიკურს არ ამბობთ, თუმცა იმიტომ ჩვენთან ვინ მოვა და ვინ არა ბატონ დიმიტრი გამოჩნდება და ამას მემბრობა ჩვენ სამბარი და რა თქმა უნდა როდესაც ნებისმიერი ქმედება არის პოლიტიკა და აკავშირებს ბატონ დიმიტრი ბატონ დიმიტრი ერთი წუთი მოიგო გასაღებს ახალი მეთოდი რომ არაპოლიტიკური აქცია არა პოლიტიკური აქცია პოლიტიკური აქცია საქართველოს ნაწილი არა ოსეთი და აფხაზეთი მე პოლიტიკური კაცოთი შეკეთა გაკეთე ხო და გაკეთე მაგრები ხო როკეთებს ხო ერთი კაცი წარმოვა როგორ გეკადრებათ აი ნახე როგორ გეკადრებათ აი ჩვენში გამოშთა ვინ მას ვინ ხარდა რა 25% არა პატარა შედეგი რა ბატონო დიმიტრი და გათანაბრდა საეთერო დროით მე მინდა ბატონო დიმიტრი ხა მაგათ თქვენ უსაყვარლოდ პედაგოგი თქვენ გაგკვირადეს ბავშვ შემთხვევაში და მე გონა რომ ბატონი მიხეილი უფრო მისაკვედურებ და მაგაზე რა თქმა უნდა ბატონო დიმიტრი ნაციონალური მოძრაობა ძალიან თავშეკავებული დარჩა დღეს აი ჩავთოთ მომენტაში მაშინ აა ძალიან საინტერესო არის მართლა თქვენ ფიქრობთ ბატონო დიმიტრი რომ ნაციონალურმა მოძრაობამ აი ეს რაღაც ქვეყანაში თქვენ კი ამბობთ რომ ეს ასე არ არის და ეს უბრალოდ ამ ხალხის ილუზიები არის ვინც საუბრობს იმაზე რომ ქვეყნის საგარეო ვექტორის ცვლილებაზე არის საუბარი გამოიყენა ნაციონალურმა მოძრაობამ დღეს ეს ყველაფერი იმისთვის რომ გამოიყვანოს 15 ნოემბერს ხალხი ქუჩაში და თქვენ ფიქრობთ რომ ხალხი ამისთვის გამოვა ქუჩაში აი ეგ არის ყველაზე საინტერესო რომ თქვენგან მოვიშნო ხალხი ხედავს იმას რომ რეალურად არსებობს ეს საფრთხე რომ ეუბნებით ბატონ მიხელს რომ სხვა შემთხვევაში ვერ გამოიყენებს მე ჩემში დაწუნებული ვარ ხალხი
naționalul drobas ar găbe varsa, arts cuțașii. Nu ikdebi darțiune, tavisi poziției. Ara, mei, dau să ikitva da mi da pasuhi mi. Ara, ratom dimde, ratom, ratom ar maks problema. Otahi chuen ar maks. Aranaeb sašvalobebi chuen ar maks. Chuen gadadebeli ares gautualisnebeli sakrebulo. Ai zis tot saketkhs ase daqeneba shi khata ra obeti otakhebi arts otsnebas ara gitsit. Am dar ma interesit, ratom dimde, ratom ara interesit, ratom ara. Ara, mochodes, chuen stilob ro qela chavaqenot am. Unda robashi, ratom dimde, otak amash ketakhveba ra sakrebulo da tsemulo sakrebulos aseti. Sakrebulos doneze oda da sakrebulo. Me mekhni rom me martlas imachin rom sakrebulos shkola praktsias unda khos otakhi, magram imas verave vergetqi chuen rom kia otsnebas mets otakhi da natsonos dros ara. Otsneba Nu, Otahi. Ai și dare bașit cu magazin, sau martlo, dar la urmă, ai și dare bașit cu magazin. Am avut poziția și eu, Coaliție, trebuie să prăbăși. Am întrebat, dau și coaliție, este tranzit din scoieba. S-a alergat, nu-i cum asta. Mi-a arătat că trebuie să mă lasă, mi-a urat, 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 Sunt ameti, dacă vreau să ameti, dacă trebuie ca muicini, nu-ți am. Madon, nu-i vedeți? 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 Nu-i Opinii martueli gundis, romenzi, opoziția și gadavida, Acția,
ბატონო დიმიტრი, დაანონსებული აქვს, ეს სწორედ ნაციონალურ მოძრაობას აქვს ეს აქცია დაანონსებული და არა სხვა პარტიას, რომ ეს ადამიანები უნდა გამოვიდნენ ანექსის წინააღმდეგ. თქვენ თქვით ეხლა რომ სხვა შემთხვევაში ხალხს ვერ გამოიყვანდა. აი ამ კითხვას გისვამთ თქვენ. აი ამ შემთხვევაში რა კითხვას დაანონსა ნაციონალურ მოძრაობას ხალხი გამოვა კუჭში. მე დარწმუნებული ვარ და მჯერავს, მიუხედავად ამ ტრიუკისა, რომელსაც საქართველოს ჩადოს ნაციონალურ მოძრაობა, ხალხი მაინც არ გაყვება ნაციონალურ მოძრაობას. Ну, если это дала носу, икнеба сулис, куя константа, кмен математика сейчас апперит цифры константа, а се хаут национальному дрову, так как 10000 кац дахлит хардачери константа, რომელიც сум дадис корреляციაზე მიო ალბათ. აი მეტი არაფერი არ იქნება. ხო, საინტერესოა. ვერასოდეს национальному дрову ვერ შეკრებს იმ რაოდენობის ხალხს, რომელიც მანდა შეკრება 2012 წლის 1 ოქტომბერს, თქვია ოქტომბრის წინა საპარლამენტო. პარალელების გავლებას ეხა აზრიც არ აქვს ალბათ, მაგრამ როცა ხელისუფლებაში სანამ მოვიდოდა ნაციონალური მოძრაობა შედარებით ვარდების რევოლუციის დროს, ისევე დიდი რაოდენობის ადამიანი იდგა, თავარი ის არის ბატონო დიმიტრი. რატო იდგა ის როგორი იდგა? კარგი, არა, ძალიან ხო რა. თავარი ის არის ბატონო დიმიტრი, რომ აი ამ შემთხვევაში მე თქვენი პასუხი მოვისმე და მაინტერესებს ეხა ბატონი მიხელის მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ რასელოდებით 15 ნოემბრის აქციაზე. 15 ნოემბერს ჩვენ ველოდებით ყველა პატრიოტს, ყველა ქართველს, ყველა იმ სულისკვეთებით ავთებულ ადამიანს, ვისაც ჩვენი ქვეყანა უყვარს, ვისთვისაც სულ ერთი არაა ჩვენი სამშობლოს მოქალაქეობა, ვისთვისაც აუცილებელია რომ იცოდეს რომ აფხაზეთი და ოსეთი არის ჩვენი ქვეყნის განუყოფელი ნაწილი და ვერანაირი ანექსია, ვერანაირი ოკუპაცია მას ვერ შეეხება. მიუხედავად იმისა რომ დღეს პირში წყალი აქვს ჩაგუბებული დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებს, ბალტურ ხარტებს გვიგებენ, ყველაფერს აკეთებენ, ყველანაირად ხელისუფლებაში უნდათ გაიყვანოთ ხელისუფლებიდან რომლებიც ორი წელი რომ იყავით დააკეთეთ კია საინტერესო ახლა მაგაზინ უღარ ვილაპარაკეთ. ერთი მეტრო მისა ვერ დააგროვოთ, პიკი დაკარგეთ. ძალიან კარგი. თქვენ შეგვიშალეთ. შეც ხაზის მომაში, აფხაზის დავიბრუნდით, ოსეთს დავიბრუნდით. ხაზას ვერ იქნებით, თქვენ ამის პირობას გასვლით. ხაზას ვერ იქნებით. კარგი, ბატონო, კარგი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში სტუმრობისთვის. მე ჩემს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღე ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ ნაციონალური მოძრაობიდან ბატონი მიხეილ გოგოტიშვილი, კოალიციიდან ბატონ დიმიტრი გორგალიძე, რომელიც ასევე არის ზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე. მე მომავალ გადაცემამდე გამშვიდობებით ნახვამდის. Gracias.